როლის ჩელენჯი! გვაქვს კარტი. გვაქვს კალი. და გვაქვს წესის წყალი ყინულებით. წესები მარტივია, ყოველი კარტის შემდეგ უნდა ამოვიცნოთ ჩვენი კარტი მაღალია თუ დაბალი. ვინც ყველაზე ბევრჯერ წააგებს, ის მიღებს ყინულის წყალს. ალბათ მზად ვართ, ხო? და მისურვე წარმატებები, რომ არც ერთ წყალი მე არ დამესწყალ. ყველაზე ბევრი შენ დაგესწყალ. ხო, გოგოებს დაგესწყალ ყველაზე ბევრი წყალი. ყინულებიანი წარმატებები. დედა ცოტა გვაგრილებს. ვაფშე. ბაზარი, დაიწყე. მე რატო ვიწყებ? აა, კი, დავიწყებ. მაღალი. ო, ცოტა რთულია, მიდი, აბა ანუ არია. შეიძლება. მიდი. მე ვირჩევ მაღალს. აბა რა. მოიცა მოგვეცი. წყალი მაგიდაზე. არა. 1 2 3. კარგად, კარგად. გაგრილება კიდე ცოტა არ გაწყენდა. აუ, მაგრად დაგერხათ. მიდი, მიდი. მე მგონია მაღალია. აუ, გადარჩა. აი რა, ამაზე დაგერხათ. ჩემი აზრით არის დაბალი. აბა რა, ხალე. მაღალი. არის მაღალი. მიდი ლაზარე. ბიჭები ვიგებთ ჯერჯერობით, მაგრამ ნახოთ, ნახოთ, ლაზარე. მისაღები. მალე, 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 მალე. ლაზარე შენსკენ ვარ. მაღალი. და ეს კარტი არის მე მზად ვარ. შიში რას ხარ? აი, ოპა. აი, გაგრილება. ცოტა მინდა საცდო, მაგრამ. მალე, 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 მალე. მაღალი. მე გავაგრილებ რა ცოტას. მე გავაგრილებ. აი, მიდი, ჰა. მე არ შემასხა ლაზარე, მე არ გამაგრილებ. ოპა! კიდე გვიშყა. არაა პრობლემა, გავაგრძელოთ. აი, ეხლა დიდი შანსია რომ მაღალი იყოს, მაგრამ შეიძლება თუ მაღალს ვიტყვი, მერე დაბალი ამოვიდეს, ამიტომ მაღალს ვამბობ. დაბალი, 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 დაბალი. ერთად შეიძლება მაღალია. ორიანი. ხო გითხრა, აზრი არ დაბალი. ვიცი. არის დაბალი. დაბალი. აი რა! გავგრილდი. თან დავითვალოთ რა. 2-2-ია. 2 2 0 0 0. აი დაბალი. თანაბარია, შემდეგზე გადადის. ეხლა მე მიდი, ვარ. მიდი. გული მიგრძნობს ეხლა შემესხმეო წყალი. მიდი. ამიტომ წყალი მომაწოდე და დაიწყე. დაბალი. მოღოლი. ავიგრე! ვინ ისვენდება? წარმატებები ემილი. მადლობა. წყალი დავაგე მომნე. ხო კაია. კი, ეხლა შენ დაბალია. ხო გითხარით. ოპა. მაღალი. რა თქმა უნდა, ჩვენ ავცველებით. დაბალი. გლის გამიმართლა ცხოვრებაში ოდესღაც. რთული გადაწყვეტილება. მიდი, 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 მიდი. მიდი. აი მაღალი. დაბალი იყოს. იეს! ოპა, მიდი. კიდევ ერთხელ, აი აქეთ კი ხალი არის საშინელი. აუ, გამიმართლა. მოიცა მალე. მე ვარ ხო. შეასწავლე თავზე, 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 თავზე. აი, ბევრი ვიფიქრე თუ ცოტა და იმედია გამიმართლებს და ჩემი აზრით მაღალი იქნება. <gasps> როგორ გავარტყი? აი ეხლა მიდი ალექსანდრე. ორიანები გასულია, ოთხიანები აუ მაღალია. ხო გითხარი, ანუ იმენა. ჰა. მოგაწოდა წყალი? მაღალი. ოპა. დაბალი. აი ეგრე. მაღალი. Yes! გადარჩა. მიდი ემილი. მიდი, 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 მიდი. მაღალი თუ დაბალი? თქვი? თქვი არ შეხედა. მაღალი თქვი და დაბალი. მაღალი. არა! კიდევ ერთხელ გაგრილება. მე არ გავიგივარდ. ნახევარი მეჩები. შენ უნდა გაწუწვა. აუ. არსებობს ანგარიშებს. ლაზარეს აქვს ორი შესხმა, ანამარიას აქვს სამი შესხმა და ემილს ორი შესხმა. ჩვენ ნოლი. ჩვენ ვისვენებთ აქ, რა გიყურებთ. მოდი შევცვალოთ ეგ. მიდი. აზრი არ აქვს. მაღალი. ხო გითხარი, ანუ ძალიან მაღალი. ძალიან ცუდები ხდება, აქედან დაბალზე იწყება, მერე მაღალი, მაღალი და მერე ისევ რაღაცა საშუალო რიცხვი ხდება. აი მიდი, მიდი. მაღალი. აი ეგრე კიდევ არ მოდი. იე! მაღალი. რა იეს, იმიტომ მიდი აბა რას იტყვი? ეხლა მართლა თუ სწორს იტყვი, ჩაწყობილია სხვა შანსი არა. აი, 1 2 3 დაბალი. პირველი! პირველი შესხმა. მიდი ემილი. მიდით. კარგად თმებზე. ეშმაკურად დავასვათ თქვენ მასწი. აა, მალე! თავი რატო დახარე, რა წიე? აი, მალე! მოვიდა ჩემი დროც. დაბალი. კი. მაღალი. აი, გამართლება ამას ქვია. ეგრევე დაბალი. აი არ გამართლება ამას ქვია. ეგრევე არ ვიცი. აი, მაღალი იყოს. მაღალი. ხო, ნახე. მალე. მიდი. კაი, მე ვიტყვი დაბალს. კაი, დაბალს. ანუ მაღალი. არა. მოკვეთი, არა, ჩვენ ვართ. არა, ბიჭო, ის არ და რისკია. ჩანჩქერი. ჩანჩქერი. ზო, კარგია, ყველა სველი ვარ. მე უკვე გავშლი. ანგარიშები გავიხსენოთ. ლაზარე 2, ანა მარია 3, მე რამდენი მქონდა? 2. ალექსანდრე 1, დაჩი 1. აუ, პროფი ვარ ამას რა უნდა. მაღალი. რა! საუკუნე არ ამოსულა დაბალი. ხო გინდა ბედი რა აი. რა მაგრა 8 არ ნახევარი მაგიდაზე დააქციე. მაღალი. ხო, რა თქმა უნდა. კაცო, მე რატო არ მიმართლებს ვერ ხვდები? აი მე დაბალი. მეც რატო რა? ბიჭო. იქიდან გაუწი ცოტა. როგორი იყო? ყველაზე საშინელება, ნუ მადებთ ხელებს, კიდევ უფრო საშინელება ხდება. ო, ვიტირებ ეხლა რა არის ეს? ჩემი აზრით არის დაბალი. ო. ეგ შენი დაბალი. აქ დავიჭიროთ, აქ დავიჭიროთ. ეგრე არ შეიძლება. ასე, კარგად, კარგად. დაბალი, რა თქმა უნდა. არა, ტოლია. ტოლია. დაბალი? არის დაბალი. მიდი, მიდი, მაღალი. რა დამიმარჯვა, რა დავასწავე? ემილი აგ. ემილი ოთხი გას. ო, ეგ ეს ხო იყო. ჩემი აზრით მაღალია. აჰა. შვიდიანი. დაბალი. ცოტა ცოტა. მე ვფიქრობ მაღალი. ეგრე. ოპა, შენი აზრით. რატომ მე ესეთი არ რატო ანა მარიას ამოუვიდა? მიდი. დაბალი. ხო, შენ. მაღალი. ეს კიდე ერთხელ ესხმა ემილი. მეხუთე. მე კარგია. ცოტა უკანაც, წინაც. ყოველა, ყოველა, ყოველა. ცუდად გავხდები რა მჭირს. ჩემი აზრით მაღალია. შენ. მაღალი. არა, დაბალი. ოპა, მომეყალი. მეორე. არა, თქვენ შევასხამთ. მე ჩემ ესხა, კაია. ერთიანად მოასხამთ, ნელ-ნელა დაასხით, ეგ უკვე ერთიანად უფრო კაია, ნახე რა მოუვიდა. მაღალი. შენი სპეციალურად გამიდით. რა სპეციალურად? პირში რატომ ასხამთ? მოდი გამოვავლინოთ დამარცხებული და არის ჩემს მეგობარს ავუღელ თვალს 1 2 3 დავუღებ ყავს ვაჩვენებ გზას მოყოლგულების და სიყვარულის წამს მუდამ იმედის კაი, არის, მას ვედრო, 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 ვედრო. აი, ო, არ გავატა. სიმართლე რომ გითხრათ, გავგრილდი, დღეს ძალიან ცხელა. თუ მოგეწონათ ჩელენჯი, ძალიან მიხარია. ნუ ნერვიულობთ, სამაგიერო საგრძნობლად გადავახტო. ამით გამშვიდობებით!.